feel my time. I am ready when it comes to pain. I'm a man. I could tell you things you won't believe I've done. I kill to feel alive. Feel my enemy begin to feel my time. I am ready when it comes to pain. I'm a man. I could tell you things you won't believe I've done. I kill to feel alive. ძალიან ბერშულო და ეს ვიდეო და როგორც ხნა დადგა ეს დღეს და მიხვდებით აღწერიდან თუ რაზე გვექნება დღეს საუბარი და ბევრი რომ აღარ გაწვალოთ გადავდეთ ეგრევე მთავარ თემას. შეიძლება ბევრს გაუკვირდეს, მაგრამ იმისათვის რომ აუწიოთ ცალი ხელით, ჯერ კარგად უნდა უწეოდეთ ორი ხელით. თუ რას გულით მომაში ეხლავე ნახავთ. ასევე მეორე ნიუანსი, რასაც ყურადღება უნდა მიუქციოთ, ეს არის ლოგიკა, რომ ჩავთოთ ცოტა, თუ ჩვენ ვიწონით საკუთარ წონას 60 კილოს და ვიწევით ძელზე, ეს ნიშნავს იმას, რომ უხეშად რომ ვთქვათ, ჩვენ ისე ვთქვათ ნახევარ წონას, დაახლოებით 30 კილოს წევს ერთი ხელი, 30 კილოს წევს მეორე ხელი. Ну, უხეშად რომ ვთქვათ, რა თქმა უნდა. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ ჩვენ გვინდა ცალი ხელი დაწევა, ჩვენ გუნდზე ჯერ ამისთვის მსათ არ იქნება, რადგან ასეთი დატვირთვა ჯერ არ მიუღია, რადგან იმაზე მეწონას ვერ აწევდა, რამდენსაც ვიწონთ ჩვენ. შესაბამისად, ეს ნიშნავს იმას, რომ უნდა დავიწყოთ დრო, ასე ვთქვათ, რაღაც პერიოდის შემდეგ უნდა დავიწყოთ დამატებით წონებით ვარჯიში. მაგრამ აქაც ყურადღება მიაქციეთ იმას, რომ თუ ჩამოგვიდეთ რაღაც გარკვეული კილოგრამი და უკვე ძალიან გვიადვილდება აწევა, დავიწევით დაახლოებით 8 ჯერ, 9 ჯერ, 10 ჯერ, 15 ჯერ და ასე შემდეგ, ეს ნიშნავს იმას, რომ უნდა გავზარდოთ წონა და დავრუნდეთ დაახლოებით 3, 4, 5, მაქსიმუმ 6 გამეორების, ასე ვთქვათ, ფარგლებში. მაგალითისთვის, თუ ჩვენ ვიწონით შედა ისევ 60 კილოს და წევთ დაახლოებით 40 კილოს, ეს ნიშნავს იმას, რომ ჯამში ჩვენ წევთ 100 კილოს და აქედან ჩვენ ის თქვათ ერთი ხელი წევს დაახლოებით 50 კილოს. Ну, ეს უხეშად რომ დავიან განიშოთ, რა თქმა უნდა. ხო, ასე რომ დამატებით წონები ჩართეთ აუცილებლად მუშაობაში. შემდეგი ეს არის უშუალოდ თქვენ მოძრაობა, აუცილებლად უნდა ვიცოდეთ კუნთების გააქტიურება, სანამ დავიწყებთ ამ მოძრაობას, კონკრეტულ მოძრაობას. განახებთ როგორც გამოიყურება ეს ყველაფერი და დავბრუნდებით შემდეგ ისე. შემდეგი ეს არის რეზინის გამოყენება. ოღონდ ეს რეზინი არ უნდა იყოს ჩამოკიდებული სადღაცას შორს, ან უბრალოდ ხელი არ კონდეს, არ უნდა კონდეს ზედ წავლებული, რადგან ფსიქოლოგიური მომენტი არის, რაც არ უნდა ეს თქვა ამ ხარეს ვიწეოდეთ. როცა გაგუჭირდება აწევა, მთელი ძალით მაინც ეს თქვა დავიხმართ რეზინს და ეს დატვირთვას წაიღებს სწორედ ეს მეორე ხელი, რაც არ გამოგვადგება არავითარ შემთხვევაში, ჯობს რომ შევასრულოთ ეს ყველაფერი აი ასე. შემდეგი სიტუაცია, როდესაც სპორტსმენები ვერ ასრულებენ მთლიან მოძრაობას, ანუ ასრულებენ მხოლოდ მის ნახევარს, ზოგს პირველი ფაზა უადვილდება, ზოგს მეორე ფაზა, ანუ ზოგი, ასე ვთქვათ, დასაწყისში კარგად ადის, მაგრამ 90 გრადუსიდან ზემოთ აწევა უჭირს, ზოგს კი პირიქით 90 გრადუსიდან ზემოთ აწევა უადვილდება, მაგრამ პირველ ფაზაში აქვს პრობლემა. ასე შემთხვევაში ყველაზე კარგი ვარიანტია თუ ზემოდან ქვემოთ დაშვებს დავიწყებთ, თუმცა ძალიან ნელა და შეიძლება პატარა ფიქსაციებიც გქონდეს. ასევე მათ ვისაც უადვილდება 90 გრადუსთან ზემოთ აწევა, შეუძლია ზემოდან დაეშვას 90 გრადუსამდე, აქ გაჩერდეს და აქედან ისევ აი ეცადოს, აიწიოს ზემოთ. და თორთა განმავლობაში კარგი იქნება, რომ ნელ-ნელა ამ სხვა სიმაღლებს გაზრდის და ნელ-ნელა ჩამოქვემდო, ქვემო და აქედან უკვე დაიწყებს ზემოთ აწევას. ასევე კიდევ ერთი ნიუანსი, რასაც ყურადღება უნდა მიუქციოთ, ეს არის კუნთების, ვთქვათ, გამოყენება. ანუ არ უნდა გავთიშოთ არავითარ შემთხვევაში ზურგი და არ უნდა შევაშლოთ ეს მოძრაობა დაახლოებით აი ასე. რაღაც მოხრილი. პირიქით, ვეცადოთ რომ აი ეს მოძრაობა გავაკეთოთ. ეს მოძრაობა გავაკეთოთ, რომ მხოლოდ ბიცეფსის ხარჯზე არავიწიოთ და დავიხმარიოთ ზურგი, რადგან ზურგი არის დიდი კუნთი, ძლიერი კუნთი და მის დახმარება აუცილებლად გვჭირდება ამ მოძრაობის შესრულებაში. ფაქტურად დღეს ისურვესო პატარა შეჯამება რომ გავაკეთოთ, ანუ პირველი უნდა გქონდეს კარგი ტექნიკა ორი ხელით აწევაში, ძელზე,
მეორე უნდა დავიხმაროთ აუცილებლად დამატებითი წონები, რომ გავაძლიეროთ კუნთები, წესები და ასე შემდეგ. Უნდა გავააქტიუროთ კუნთები და უნდა ვიცოდეთ, ასე ვთქვათ, კუნთების სრულად გამოყენება და დახმარება. Და არ უნდა შევასკროთ მხოლოდ რამოდენიმე კუნთის ხარჯზე. Ასევე კარგი იქნება თუ ჩართავთ მუშაობაში რეზინს და მათთვის ვისაც უჭირს ასე ვთქვათ ფლიალი მოძრაობის შესრულება, მოკლედ მანდაც თქვირად და როგორ უნდა მოხდეს. Რაც შეეხება სხვადასხვა ვარიაციებს და მოძრაობებს, რასაც შეხვდებით ინტერნეტში, აი ჯერ აქეთ ამხარეს რო იწებიან, მერე აქეთ ამხარეს, ან აი ეს რაღაცებს შეგეთებენ, ეს ყველაფერი კარგი არის, თუმცა კარგი არის პირველ ეტაპებზე, პირველ საფეხურებზე, თუ თქვენ იწევით ძელზე ძალიან თავისუფლად, მითუმეტეს თუ თქვენ ასრულებთ ამ ყველაფერს დამატებით წონებით, მაშინ არანაირად არ ჭირდებათ მსგავსი მოძრაობები, უბრალოდ აკეთეთ რეზინის დახმარებით და აკეთეთ ზემოდან ქვემოთაშუები ფიქსაციებში და ისე რომ ეცოთ ზემოთ აწევაც. ძალიან მარტივი რაღაც არის, უბრალოდ დაკჭირდებათ ამ ყველაფერში დრო, ოღონდ რა დრო ეს არავინ არ იცის, ზოგს რამოდენიმე თვე სჭირდება, ზოგს რამოდენიმე წელი სჭირდება. გააჩნია, ყველაფერი არის ინდივიდუალური მოკლედ. მადლობა ყურადღებისთვის, დღეისთვის სულ ეს იყო, შევხვდებით სხვადასხვა ვიდეოებში.